მინდა. 5 1 2 საჩხერის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის ერთ-ერთ პრიორიტეტულ მიმართულებას წარმოადგენს მუნიციპალიტეტში ბავშვთა სპორტის განვითარება. აღნიშნული მხარდაჭერის ფარგლებში ჩვენ რამდენიმე ისეთ მასობრივ სპორტის სახეობას ვაფინანსებთ და უცხადებთ სრულ მხარდაჭერას. ერთ-ერთი ესეთი სპორტის სახეობა არის რაგბი. იცით თქვენ, რომ ჩვენს მუნიციპალიტეტში აქვს თავისი ლამაზი ტრადიციები და ისტორია, დიდი წარმატება უკავშირდება სარაგბო კლუბ ჯრუჭს, რომელიც რამდენიმე წლის წინ ჰქონდა. ადგილობრივმა თვითმმართველობამ მიიღო რამდენიმე წლის წინ გადაწყვეტილება, რომ მოგვეხდინა ამ კლუბის დაფინანსება. და დღეს მივიღეთ ის, რომ საჩხერის მუნიციპალიტეტში საკმაოდ ბევრი ბავშვი არის დაინტერესებული ამ სპორტის სახეობით. რაც შეეხება სარაგბო კლუბ ჯრუჭს და დღეს ვიზიტს ამ შეხვედრის ფარგლებში, ჩვენ შევხვდით კლუბის ხელმძღვანელებს, მოთამაშეებს, მოვისმინეთ მათი პრობლემები, სამომავლო გეგმები. ჩვენს კლუბში ვარჯიშები რეგულარულად ტარდება, კვირაში 3 დღე გვაქვს ვარჯიში, ერთი დღე სათამაშო დღე გვაქვს. წელს ძალიან პოზიტიური სეზონი გამოგვივიდა, გვქონდა როგორც ბავშვთა მატება, ასევე წარმატებულად დავასრულეთ ეს სეზონი. 2 წლის წინ არ გვქონდა იმის ფუფუნება, რომ ელემენტარული ბავშვებს გასახდელი ქონოდათ, გამოეცვალათ. ჩვენმა მუნიციპალიტეტმა შეეძლო ის, რომ დღეს ბავშვებს გასახდელი აქვთ. ასევე არც ინვენტარით არ ვართ უკმაყოფილო და მოკლედ რა თქმა უნდა ვგრძნობთ ამ ადამიანების გვერდში დგომას და